დაბრუნდით ჩვენ ეთერში და როგორც უკვე გითხარით, ჩვენ განათლების თემაზე გავაგრძელებთ საუბარს. მე-12 კლასის გამოცდებში, თქვათ, 11,000 მოსწავლე ჩაიჭრა, ამაზე იყო ბევრი საუბარი და ჩვენ გვინდა რომ ეს თემა განვაზოგადოთ და ზოგადად განათლების სისტემაზე და ვისაუბროთ რატო გვაქვს ასეთ განათლების სისტემა, რა პრობლემებია ამ განათლების სისტემაში. ჩვენი სტუმრები არიან განათლების ექსპერტი შალვა ტაბატაძე, მოგესალმებით ბატონო შალვა და ვახო მეგრელიშვილი, ნიუტონის თავისუფალი სკოლის დამფუძნებელი, მოგესალმებით ბატონო ვახო, ამავე გირჩის წარმომადგენელი ამავე დროს. ბატონო შალვა, მოდი თქვენგან დავიწყებ. თქვენი ახსნა როგორია მიზეზების, რატო ხდება ესე, რომ ამდენი მოსწავლე იჭრა, თუ ეს პირიქით ნორმალურია და უფრო მეტი უნდა ჩაიჭრას. ანუ სისტემა რომ მარტო იმაზე იყოს, რასაც სახელმწიფო აკეთებს და რასაც ჩვენი სკოლები აკეთებენ, გაცილებით მეტი უნდა ჩაიჭრას. რეალურად ამდენი თუ არ იჭრება, არის სწორედ მშობლების და სხვა საშუალებების დახმარება და არა სკოლის მთლიანობაში წლევანდელი შედეგი არ ყოფილა განსხვავებული შედეგი მაგალითად 2016-17 წლის შედეგების ისევე როგორც წინა წლებშიც, ანუ ეს მაჩვენებელი უკვე გახდა სტაბილური, დაახლოებით 25-დან 30%-მდე მოსწავლეთა რაოდენობა იჭრება ამ გამოცდებში და ეს მარტივი ინდიკატორია მიუხედავად იმისა, რომ საატესტატო გამოცდები რომ თქვათ არაფერს არ ზომავს, ძალიან ელემენტარულ ცოდნას ზომავს და არ ზომავს იმასაც კი, რაც ჩვენ ეროვნულ სასწავლო გეგმაშია და რასაც აცოდნა და უნარებიც უნდა ქონდეს მოსწავლეებს, არის გარკვეული ინდიკატორი თუ რამდენიმე დღეშია საქართველოს განათლების სისტემა და არის კარგი ინდიკატორი თუ ხშირად ვამბობ ხოლმე ბარიერი ძალიან დაბალია, ხო რა? ბარიერი ძალიან დაბალია და თვითონ ტესტის ტიპი არის მხოლოდ და მხოლოდ დამახსოვრებაზე და რაღაცის ცოდნაზე ორიენტირებული და არა იმ მნიშვნელოვანი გლობალურ კომპეტენციებისა და უნარისფლობაზე, რომელიც დღეს თანამედროვე ადამიანს ჭირდება. ანუ არაფრის მომცემი თავისთავად საატესტატო გამოცდების სისტემა არსობრივად არის განსახილველი, რამდენად გვჭირდება ან არ გვჭირდება ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ იქ ნაჩვენების შედეგები კარგად უსვავს ხაზს თუ რამდენიმე დღეში გვაქვს, ანუ აქაც რომ შედეგები გვაქვს დაბალი. და ყოველთვის ვამბობთ ჩაიჭრათ 11,000 ის მე-12 კლასელი თუ 12,000 და მდგომარეობა რომ უფრო მძიმეა, კარგად ჩანს თუ კი უფრო ღრმად ჩავყვებით ამ ციფრებს. მაგალითად 2016-17 წლებში იგივე მაჩვენებელი იყო დაახლოებით რაც წელს არის და იმ მაჩვენებელს თუ ავიღებთ, თბილისში ჩაიჭრა 9.5% მხოლოდ და მხოლოდ. დიდ ქალაქებში ქუთაისში, ბათუმში, რუსთავში ჩაიჭრა ესეთი პროცენტები დაახლოებით 15%-ის ფარგლებში. ანუ ამით იმის თქმა მინდა რომ გაცილებით რთული მდგომარეობა სხვადასხვა სკოლებში, სადაც ჩაჭრილთა მაჩვენებელი ადის 38-40%-მდე, რაიონებში და სოფლებში. მაგალითად, ქვემო ქართლის რეგიონს თუ ავიღებთ რუსთავის გარეშე, რომელიც დიდი ქალაქია, 52% ჩაიჭრა 2016 წელს. ანუ უფრო მძიმეა მდგომარეობა რეალურად, ვიდრე 11,000 ჩაჭრილი მე-12 კლასელი და ნუ მეორეს მხრივ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს საატესტატო გამოცდების საერთოდ არაფრის მომცემია და ამაში თანხის დახარჯვა როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ასევე სხვათა შორის მშობლების მხრიდან, რომელიც ამაში ფულს ხარჯავენ, რომ ის ვინც არ იჭრება, რომ არ ჩაიჭრას, ეს არის მოამზადონ, ასე ვთქვათ, ხო? ხო, მოამზადონ, ანუ იდეა იყო საატესტატო გამოცდების შემოტანის, რომ თითქოს მე-12 კლასში მოსწავლეები დაუბრუნდებოდნენ სკოლას, ანუ 8 საგანში მომზადება იყო თითქოს შეუძლებელი, ამიტომ სკოლა თავის ფუნქციას დაებრუნებდა, რეალურად ეს არ არის. მე-12 კლასში არათუ საჯარო სკოლებში, კერძო სკოლების შერჩევაც კი დღესდღეობით მშობლების მხრიდან ხშირად ხდება იმის მიხედვით, რამდენად ბევრ თავისუფლებას აძლევს ეს კერძო სკოლა მე-12 კლასში. ანუ საატესტატო გამოცდები ამ თვალსაზრისით ფუნქციის მომცემი ვერ აღმოჩნდა სკოლისთვის და მეორეს მხრივ ის მშობლები დიახ ამზადებენ იმ 8 საგანში, რომ სკოლაში მოსწავლე მიიღოს საატესტატო გამოცდები ბარდება, ხო, მე-11 კლასში ბარდება. ხო, ის უკვე სხვა ტიპის, ანუ მთლიანობაში ბარდება 12 გამოცდა, ანუ ეს სისტემა ცალკე განსახილველია, რომელიც არაფრის მომცემი, ანუ საატესტატო გამოცდები არაფერს არ აძლევს. ვერც სოდნას ამვითარებს, ვერც სკოლას აძლევს რაიმე სტატუსს. უბრალოდ გვაჩვენებს სურათს. ხო, რაც შეეხება ამას ამ თვალსაზრისით ნამდვილად გვაჩვენებს სურათს, რომ რა მძიმე დღეშია, მიუხედავად იმისა, რომ განათლების სამინისტროს მესვეურები ამას არ აღიარებენ, მათი ქმედებები მიუთითებს ხოლმე ამას, რომ თვითონვე ხედავენ რა მძიმე დღეში არიან. მაგალითად, რო გამოითხოვოთ ინფორმაცია წლევანდელი საატესტატო გამოცდების დეტალების შესახებ, ჩვენ მაგალითად ყოველწლიურად ამას ვაკეთებთ ხოლმე კვლევით იმ მიზნებისათვის და ახლობით 6-7 თვე გვჭირდება ხოლმე ჩაშლილი ინფორმაცია რომ მივიღოთ, იმიტომ რომ გვამისამართებენ სხვადასხვა უწყებებზე, რათა
როცა აქტუალურია თემა, მაშინ დეტალები არ გახდეს მიზეზები არ გამომზიუდეს. იგივე საინტერესო იყო სამინისტროს ერთ-ერთი მაღალჩინოსის განცხადება, როდესაც თქვა 11000 კი ჩაიჭრა, თუმცა პრობლემატური ამ ჩაჭრილთაგან მხოლოდ 4%-ია, ის 4%, რომელიც მისაღებ გამოცდებსაც აბარებდა, ეს იყო სრული აბსურდული განცხადება, როდესაც მისაღებსაც აბარებდა რასტიშ. ანუ აპირებდა მისაღებ, ამ დარეგისტრირებული იყო მისაღებ გამოცდებს. აბიტურიენტად იყო დარეგისტრირებული. მესიჯია 12 კლასში საერთოდ რატო გადავიდა რა უნდა. ხო, ანუ ერთი ის არის, რომ რატო დაიხარჯა ამ ბავშვებზე ამდენი ფული, მეორეს მხრივ სკოლის ფუნქცია მთავარი ის არის, რომ იმიტომ ამთავრებს სკოლას მოსწავლე, რომ უმაღლეს სასწავლებელში ჩააბაროს. ანუ აქცენტი და მესიჯი გაკეთა, რომ პრობლემა მხოლოდ ის 4% ყოფილა, თორე დანარჩენებმა თუ განათლება ვერ მიიღეს, თუ ატესტატი ვერ მიიღეს, არა უშავს, მაინც არაპირებდნენ სწავლის გარდა. ხო, უმაღლეს ჩაბარებას მაინც არაპირებდნენ. და ეხლა ჩვენ იმ 4%-ს უნდა მივხედოთ, რომელსაც უმაღლესში უნდა გაგრძელოთ. დიდი მადლობა ბატონ შალო, ვახო, შენ დაგისვა. ვიდეო ვახოსთან გადავალთ, მაყურებელია, მოусმინოთ და მე გავაგრძელოთ. გამარჯობა. გამარჯობა გისმენთ. მარჯობათ. დიახ, გისმენთ. იცით რა მაინტერესებს? აი ეს ყველა პარლამენტარები ჩლუნგები რო არიან, ალბათ განათლებას და მასწავლებელს არ სცემდნენ პატივს. აჰა, კარგი, მოდი შევაწყობთ ნუს ვივაყენებთ. ნუც პარლამენტარებს. დიახ, ყველა შემოგევლეთ. მასწავლებლის გარეშე ქვეყანა არ ვარგა. მასწავლებელი თუ არ იქნება, როგორი გენიოსიც არ უნდა იყოს, გზასა და წესრიგს მაინც ვერ ისწავლის შვილო. გასაგებია, ქალბატონ, მადლობა იმისთვის, რომ გამოგვეხმაურეთ. ჩვენ ბლოგში პარლამენტარების ხელფასებზე ვლაპარაკობდით. ვახო, კითხავ, მიუხედავად იმისა, მე პირადად ბევრჯერ მომისმენია ერთ-ერთი ამ თემაზე პასუხი და საჯაროდა ჩემი გამოსვლებიდან. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ არის პრობლემა და ეს კიდევ ერთი გამოვლენა ამ პრობლემის, ასე ვთქვათ, ცხადსაყოფად. მაგრამ არ გვისაუბრია დეტალურად, რა არის თავარი პრობლემა იმის, რომ ესეთი მდგომარეობაა ქართულ განათლებას. აი ნიუტონის სკოლა დამთავრებულები ჩაჭრილან ამოცდაზე. არც ერთი არასოდეს არავინ არ ჩაჭრილა. მაგრამ ანუ კითხვა მოდი დააბნევ. კითხვას რო პასუხოთ, ანუ ეს აი რასაც განვიხილოთ მართალია, რომ ტექნიკურად აჩვენებს კონკრეტულ პრობლემებს, მაგრამ თავარი პრობლემა არის იდეა რა აქვს სკოლას, როგორც ასეთს. მე უბრალოდ იმის სამჯერად და მე მგონი ბატონ შალვას დამეთანხმება მაგ ნაწილში, რომ ის ვინც ჩააბარა, ეს რამეს ნიშნავს. ანუ ჩვენ თუ წარმოვიდგენთ, რომ რა არის სკოლის ამოცანა, თუ როგორც იმ 4%-ზე ამბობენ, რომ თურმე სკოლის ამოცანა ყოფილა, რომ ვიღაცამ უმაღლესში ჩააბაროს, ეს არის ყველაზე სწორი განცხადება ამ სისტემის. იმიტომ რომ ეს სისტემა მართლა მაგაზეა ორიენტირებული, რომ ეს ბავშვი ატაროს რაღაც საბავშვო ბაღიდან უმაღლეს სასწავლებლის ბოლომდე და მომავალში მაგისტრატურაში და დოქტორანტურაში სულ სახელმწიფო სისტემის შიგნით, ხო? ანუ დეკლარირებული გზა არის, ანუ ვერც ერთ იმას ვერ ჩააგდებთ, თორე შემდეგ რგოლში ვერ გადახვა, ხო? ანუ ამოცანა ჩემი წარმოდგენით ნებისმიერი სკოლის უნდა იყოს, რომ ის ადამიანები, რომლებიც 12 წლის განმავლობაში, 12 წელი ესე გვეჩვენება, 12 წელი წარმოგიდგენთ რა დროზეა საუბარი, რა მასშტაბის შესაძლებლობები შეიძლება აღმოვაჩინოთ იმ ადამიანებში, რომლებსაც 12 წლის განმავლობაში ვამუშავებთ მასთან და ნაცვლად იმის, რომ მოვამზადოთ რეალური ცხოვრებისთვის, რომ ქუჩაში გამოვიდნენ და მე თვითონ გადაწყვიტონ ისინი უმაღლეს სასწავლებელში ჩააბარებენ, ბიზნესს გააკეთებენ, სადმე მუშაობას დაიწყებენ, თუ არ ვიცი რაღაც ცეკვა თამაშს დაუთმობენ თავიანთ ცხოვრებას, ამის ნაცვლად გვაქვს ერთი და იგივე პროგრამა ყველა ბავშვისთვის, მიუხედავად მათი ნიჭიერების, რითი არიან დაჯილდოებები, მათი ინტერესების, ყველაფრის მიუხედავად იმ დონეზე, რომ როგორც კონვეიერშიც ერთი და იგივე ასაკის ბავშვებს ვსხავთ და ასე ვაწამებთ რაღაც პროკრუსტეს საწოლში, ანუ ეს ამ ამოცანის თითოეულ ბავშვზე ცალკე პროგრამა ხო არ გვექნება. ხო, მაგას ვიცახი, რომ ანუ მთელი საქართველოს არის ერთი სკოლა, მეთქი, ანუ ეს ჩემი საყვარელი მესიჯია, რომ საქართველოში სინამდვილეში გვაქვს ერთი სკოლა, სკოლის დირექტორი განათლების მინისტრია, ამ განათლების მინისტრის სკოლას აქვს ფილიალები მთელი ქვეყნის მასშტაბით, მიუხედავად ეს სკოლები საჯაროა თუ კერძო, იმიტომ რომ წესრიგი ამ სკოლებში არის სავალდებულო დადგენილი მინისტრის მიერ, ანუ სამინისტროს მიერ. შესაბამისად, ეს პრობლემა ამ სისტემის ფარგლებში ვერასოდეს ვერ მოგვარდება, რასაც ნიკა მეკითხება, რომ რეალურად ეს გამოცდები აჩვენებს კონკრეტულ ანუ ამ სისტემის პრობლემას, მაგრამ სინამდვილეში მე რომ მკითხოთ, აი
10-იანებზე რო ჩააბარეს, აი იქ რო შევაფასოთ, რა ნაწილია მომზადებული, რაიმე თვალსაზრისით ცხოვრებისთვის, აი იქ იქნება 5-10%. ანუ აი 10-ები რომ ცხოვრებისთვის მომზადება რას? აი აგიხსნით, ცხოვრებისთვის მომზადება რას ნიშნავს, ამაზე არც კი ლაპარაკობენ, ხო? აი წარმოიდგინეთ, აი ესეთი კატასტროფული რამე რო ხდება, რაც ცოტა ხნის წინ აგერ ბავშვებმა ერთმანეთი რო დაჭრეს, ანუ რეალურად ხო ამ თემას ნებისმიერი სკოლა მომენტალურად უნდა განიხილავდეს თავის მოსწავლეებთან, ხო? და უნდა შეაფასოთ, მორალურად უნდა შეაფასოთ, რა მოხდა, როგორ მოხდა. არა ბატონო, არავის ხო იმის კომპეტენცია არ აქვს, რომ მსგავს თემაზე საერთოდ სკოლაში ისაუბროს. ანუ იმის წარმოდგენა არავის არ აქვს, რა შემთხვევაში ხდებიან ბავშვები, აი ისეთები, როგორებიც ხდებიან, ანუ ისეთი აგრესიულები, ისეთი, შემაკავებელი მექანიზმების გარეშე საკუთარი თავის რომ ხდებოდნენ, რას ჩადიან, როგორ მოქმედებენ. ანუ ჩემი აზრით, ბევრად უფრო მნიშვნელოვანია სკოლამ ადამიანებს მიცეს ბაზისური მორალი. რა მორალით აპირებენ ეს ადამიანები ცხოვრებას დანარჩენი პერიოდი სკოლას რო დაამთავრებენ. მორალის მიცემა ცოტა რთული. არანაირი რთული, არა, მე მაგაზე პრინციპულად ვდგევარ. ანუ ჩემი წარმოდგენით შვილი არის მშობლების პასუხისმგებლობა და არა სახელმწიფოს პასუხისმგებლობა. მშობლებმა უნდა გადაწყვიტონ, შესაძლებელია რომ თვითონ დრო არ ქონდეთ, თვითონ არ ქონდეთ შესაძლებლობა რომ დიდი დრო დაუთმონ თავიანთ შვილებს, მაგრამ მათ უნდა ქონდეთ 100%-იანი შესაძლებლობა თვითონ განსაზღვრონ, რა ტიპის განათლება უნდათ საკუთარი შვილისთვის. და ეს აი წაღარ რომ მკითხეთ, ინდივიდუალური ხო არ იქნებაო? ინდივიდუალური, მე რა, ამ სისტემაში ვერ იქნება ვერაფერი. იმიტომ რომ ეს სისტემა ყველასთვის საერთო უნდა იყოს. პატარა გამონაკლისებს თუ არ გავითვალისწინებთ რაღაც გარკვეული კატეგორიის ბავშვებისთვის, რომლებსაც გარკვეული შეზღუდვები ან რაღაცეები შეიძლება ქონოდათ ბუნებრივი. დანარჩენი ბავშვებისთვის ეს არის, ანუ ჩვეულებრივი საწამებელი, რომელშიც აი თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ აი 25 ბავშვი რო აიღოთ, ნებისმიერი 25 ბავშვი რო იყოს თანაბარი ასაკის და ყველას ერთნაირად დაინტერესებდეს მათემატიკაც, ერთნაირად დაინტერესებდეს ლიტერატურაც, ერთნაირად დაინტერესებდეს ყველაფერი. და არ შეიძლება მაგრამ მათემატიკა უნდა ასწავლო, არა, ელემენტარული. ელემენტარულ დონეზე უნდა ასწავლო. ელემენტარულ დონეზე გააჩნიათ, თქვენ კვადრატული განტოლების ამოხსნა გახსოვთ? არა, არ ხო, მახსოვს. ანუ მაგაშია საქმე რა, მეც მაგას ვიძახი. ანუ რეალურად ყველას არ ჭირდება რეალურ ცხოვრებაში და როცა დაჭირდება, რა უნდა ისწავლოს ბავშვმა, როგორ ისწავლოს, როცა მას რამე დაჭირდება. ანუ უნარის სწავლების არის მთავარი ამოცანა, რომელიც სკოლამ უნდა მიცეს ბავშვს, ანუ თვით განათლების, თვით განვითარების. ამისთვის არსებობს მე ვფიქრობ, რომ ზოგადად ეხა ჩვენ რასაც ვლაპარაკობთ, აქ არ არის რომ სკოლა პასუხისმგებელია მხოლოდ 12 წლის შემდეგ როგორია ბავშვი. სკოლა ყოველ წელს და ყოველ ჯერზე, ანუ როდესაც საკუთარი, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობის ქვეშ ყავს ბავშვი, იმ ასაკის შესაბამისად იმ ბავშვს უნდა შეეძლოს საზოგადოებაში ხვდებოდეს, მოკლედ რა არის ბავშვი, ვინ არის, თავისი ხედვა უნდა ქონდეს. და არა ის რომ უკვე 18 წლის რო არის მერე. ჩვენ გვაქვს მდგომარეობა, როდესაც აი რა ვიცი, არათუ 18 წლის ბავშვები, რომლებიც სკოლას ამთავრებენ, ისინი საერთოდ ვერ ხვდებიან ვერცეთ ასაკში რა არის ცხოვრება. სკოლაში რას დადიან იმას ეგ ხო აღზრდის პრობლემაა. არა, ეს არის იგივეს არაკეთებს. არა, აი ეს 18 წლის ბავშვებთან დაკავშირებით ხო სადღაც ჩვენ შეად გვინახავს, თქვა ამერიკაში კული ფილმები გვინახავს, სხვა როგორ ხდება, ხო რაღაცას ასაკს აღწევს ბავშვები და თავისუფლად მიდიან სახლიდან, სხვა ქალაქში ცხოვრობენ და ერთად ცხოვრობენ და ჩვენთან ეხა სანამ არ დაოჯახდება, ცოლს არ მოიყვანს, ან შვილი არ ეყოლა, მანამდე მშობლებთან ცხოვრობენ და ეგ უკვე სხვა თემაა, რომ კულტურის და სიღარიბის პრობლემაა მე რა. ცხოვრების ის ბავშვი უბრალოდ იმაშიც არის ჩვენ ახლა აქ თუ დავიპოვნით კორელაციას, ხო? არის ის რომ ეს 18 წლის რო არის, არ არის მზად არაფრისთვის. არაფრისთვის არ არის. ანუ თუ არ წავიდა ვერც მოემზადა, ემზადები შენ დამოუკიდებლად. აბა სკოლა რასაკეთებს მე რა? სკოლა რასაკეთებს? რისთვის გვინდა სკოლა? თუ არ მოემზადა, კარგი ბატონ ჩავთოთ. კი, ცხოვრებისთვის მომზადება თქვენ როგორ გესმით? ამიტომ რომ სკოლა ასწავლის ფიზიკას, ქიმიას, ასე ეს არ არის ცხოვრებისთვის. არა, არ არის. მოდით სკოლის მიზანი ჩვენ გვაქვს სხვადასხვა საკმაოდ კარგი ზოგადად განათლების ეროვნული მიზნები. სადაც წერია მეტნაკლებად რისთვის უნდა ამზადებდეს სკოლას, მაგრამ მაინც გავუმიჯნოთ ორი საკითხი. ერთი, სკოლა არ არის ის, რომ 12 წელი რაღაცისთვის ამზადებდეს. სკოლა უნდა იყოს ის საზოგადოება, რა საზოგადოებაშიც ცხოვრობს, ანუ სკოლაში უნდა ცხოვრობდეს. ანუ ეჩვებოდეს იმ საზოგადოებრივ ურთიერთობას, რომელიც მას ყოველდღიურად დაჭირდება. ანუ თანამედროვე 21 საუკუნეში იმდენად შეიცვალა სამყარო და იმდენად შეიცვალა მიმართულებები და განათლების როლი, ამ თვალსაზრისით თავარი აქცენტი აღარ კეთდება შინაარსზე. ანუ რას ვასწავლი
რა თქმა უნდა, საგნობრივი შინაარსი რჩება, მაგრამ სკოლის მთავარი დანიშნულება არ არის საგნობრივი შინაარსი ასწავლოს, არამედ უფრო მნიშვნელოვანია იმ ცოდნისა და უნარების განვითარება, რომელიც მას დაეხმარება ცხოვრებაში, მათ შორის დაეხმარება სწავლაში. ანუ შინაარსობრივად ბევრი რამე კი არ უნდა ისწავლოს, სწავლის სწავლა უნდა მოახერხოს შინაარსთან დაკავშირებით. გარდა ამისა, როგორ ისწავლოს, ის უნდა ისწავლოს. კი, იმიტომ რომ ინფორმაცია გასაგებია, მაგრამ მე-10 კლასში რო სწავლობს ბავშვი რაღაცას, უსուցო მე-12 კლასში. ფიზიკა ხო ის არ არის მარტო რაღაცა აინშტაინის თეორია. ფიზიკა არის რაღაც ელემენტარული ცხოვრებაზე. სამყაროზე სხვა წარმოდგენა გაქვს მე, როცა ფიზიკას სწავლობ. ხო, მანამდე შეიძლება რაღაცა სხვა გონია და მე სხვა რამეს ხვდები, ხო? გეოგრაფია, ბოლოს რაღაცა რო გასავლიან გეოგრაფიას გასა რაღაცას, ბოლოს იგებ რომ დედამიწა გვალია, რაღაცა სცენარე როგორი იზრდება ბოტანიკაში. ეს ხო ყველაფერი ცხოვრებისთვის სამყაროზე წარმოდგენა გიყალიბდება. უნარების განვითარებისთვის რაც ცხოვრებაში დაჭირდება მოსწავლეებს. აქ ჩვენი პრობლემა მათ შორის უკავშირდება სკოლას და სასწავლო გეგმებს და სახელმძღვანელოებს, როდესაც კონცეპტუალურად კი არ ხდება გააზრება რა ტიპის შინაარსი შეიძლება ვასწავლოთ და რა ტიპის ცოდნა და უნარები უნდა განუვითაროთ. ხდება მაქსიმალურად შინაარსის დატვირთვა და არა ამ შინაარსის გამოყენება რაღაცეებისთვის. სწორედ ეს არის პრობლემა. იგივე როცა დგება სასწავლო გეგმები, ადამიანები ლობირებენ რომ კონკრეტული მაგალითად ქართულ ენასა და ლიტერატურაში როგორ შეიძლება კონკრეტული ნაწარმოები არ იყოს ჩადებული და კონკრეტული მეცნიერები მაგალითად რო ითვლებიან მაღალი დონის მეცნიერება თავის არსობრივ დანიშნულება თვლიან რომ სასწავლო გეგმაში შინაარსი შეიტანონ ეს და არა ის რომ იმდენად კარგი მეცნიერი იყოს რომ მისი გამოკვლევები სოფლიო მასშტაბით არა მისი ფუნქცია არის რომ ეს შინაარსი დატვირთოს რის თქმა უნდა დატვირთულია ჩვენი სასწავლო გეგმა შინაარსით და არა იმ ცოდნით და უნარებით ერთის მხრივ რომელიც საჭიროა სკოლაში. მეორეს მხრივ მნიშვნელოვანია სასკოლო ცხოვრება მოსწავლისთვის იმ ცოდნისა და უნარების განვითარებისთვის რომელიც ცხოვრებაში ჭირდება. ანუ სასკოლო ცხოვრება უნდა იყოს ისე მოწყობილი და მოსწავლე უნდა ივითარებდეს იმ უნარებს მათ ცხოვრებაში, გადაწყვეტილების მიღების უნარი, სამოქალაქო აქტივიზმის უნარი, კრიტიკული შეხედულება, შემოქმედების და კრიტიკული აზროვნების უნარი. თუ კი კლიმატი სკოლაში ესეთი არ არის და იერარქია მოდის დირექტორის დიდი ხანია ლაპარაკობენ და თითქოს ამისკენ მიდის ხო ჩვენი სკოლა რომ ვერ მიდის იმიტომ რომ აზროვნება ასწავლოს და არა რაღაც დაზეპირება კი ბატონო სკოლის კულტურა ვერ მიდის ამისკენ როდესაც სკოლის კულტურაში არის ჩამოყალიბებული დირექტორი რომელიც მითითებას მხოლოდ იღებს სამინისტროსგან და დამოუკიდებლად გადაწყვეტილების უნარის მიღება არ აქვს, იმიტომ რომ არც კომპეტენცია ყოფნის და მეორე მხრივ ეშინია სამინისტროს. ყავს მასწავლებელი, რომელსაც ურჩევნია რომ ყოველდღიურად, ყოველ წელს 10 წელს წინ როგორც ატარებდა გაკვეთილს, ესე ჩაატაროს და არა ისე როგორც მის ცნობის მოყარე მოსწავლეებს ჭირდება. რა თქმა უნდა, ეს სკოლაში აღარ ხდება, ვეღარ ხდება. ვერც მოხდება, ხო ბატონო შალვა. აი, ცენტრალიზებულ სისტემაში ვერ მოხდება. აი, თუნდაც თქვენ ნიუტონის სკოლაში ან სხვა კერძო სკოლებში განსხვავებული ვითარება არის? არა, განსხვავებული ვითარება რა კუთხით არის ამაგას აგიხსნით. ანუ სინამდვილეში აი ბატონი შალვა ერთი წიანდებას ვიტყვი, რომ ცოტა გასაგები იყოს, აი ბატონი შალვა რასაც ამბობდა, ეგ იდეა აზრი რო გავაგრძელო, ეგ ყველაფერი სწორია. უბრალოდ წარმოგიდგენთ, რაც არ უნდა კეთილის მსურველი მინისტრი ყავდეს, ან ძალიან გონიერი სამინისტროში ჩინოვნიკები არსებობდნენ. ხო, ან შეუძლებელია ტექნიკურად 2000 რაღაცა სკოლაში საქართველოს მასშტაბით მიუხედავად ანუ მთელი რეგიონების თბილისის ანუ მასშტაბით ერთი და იგივე რამე აკეთო ისე რომ კონკურენცია ამათ შორის არანაირი არ იყოს თავისუფლება არანაირი არ იყოს ყველას პასუხისმგებლობის ეშინოდეს ეხლა რაც შეეხება აქედან გადავალ თქვენს კითხვაზე მაგალითად ნიუტონში რატო არ იჭრებიან ხო ნიუტონში არ იჭრებიან ბევრი მიზეზის გამო ჯერ ერთი იმიტომ რომ ის მშობლები რომლებსაც დაყავთ ნიუტონში ბავშვები ანუ საშუალოზე ბევრად მეტად არიან მოტივირებული რომ საკუთარ შვილებს მიაქციო ყურადღება. ნომერ პირველი. ნომერ მეორე. ნიუტონში ჩვენ ვცდილობდით ყოველთვის და ვცდილობთ ეხლაც რომ მე კი აღარ მაქვს კავშირი ნიუტონთან რაც გირჩევარ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში სკოლა ჩემი შვილები დადიან ნიუტონში, ხო? ანუ რეალურად ვცდილობენ რომ აი ის რაზეც ბატონი შალვა ლაპარაკობდა, ეს მიუხედავად ამ სასწავლო გეგმის დავალდებულებისა, ესეთი უნარები სხვადასხვა დროს შევაძენინოთ ბავშვებს. და მათ ძალიან უკვირთ, აი თქვენ ამას მიაქციეთ ყურადღება, მათ ძალიან უკვირთ, როდესაც საატესტატო გამოცდებზე მოსდით მექანიკური კითხვები. ანუ მაგათ ხშირად ვამბობ ხოლმე ამ მაგალითს, რაღაც წვერიანი კაცის ფოტო
ფოტოა დახატული, რომელზეც ეკითხებენ ეს კაცი ვინ არისო. რაღაც საფრანგეთის მეორე თუ მესამე რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრი, რატო უნდა იცოდეს მე-11 თუ მე-12 კლასელმა ბავშვმა სახეზე ცნობით, აი შეუძლია ვინმე აი ამ ცოდნის ღირებულება გამაგებინოს, შეგწოდის მე? დიახ, ესეთი კითხვები მოდის და ნიუტონელები მაგალითად ესეთ კითხვებზე და ზოგადად იმ კითხვებზე, რომლებსაც ხედავენ, ხვდებიან რამხელა განსხვავებაა როგორ ასწავლიან მათ კლასში მასწავლებლები. მე მაინც როგორ აბარებენ? არა, აბარებენ მე გადასარევად აბარებენ უმაღლესად. ანუ ეს პრობლემები ამ სისტემაში ნიუტონს ესე არ ეხება, ესე მწვავედ არ ეხება. იქ არავინ არ იჭრება, იქ უმაღლესში ყველა ხვდებიან რაღაც უცხოეთში პროცენტი აქვს საუკეთესო უნივერსიტეტებში და შეიძლება რაღაც ძალიან მცირე რაღაც 1% ან 2% აღმოჩნდეს რომელიმე არაპრესტიჟულ უმაღლეს სასწავლებელში. ეს პრობლემა ასეთ სკოლებს არ აქვს, ხვდებით? ეს არის გამონაკლისი ამ სისტემიდან. არა სისტემის გამო ხდება ეს ამბავი. არამედ იმიტომ რომ გამონაკლისია და ესეთი სკოლები იქნებიან სხვაებიც. სხვანაირად აჩვევთ, სხვანაირ ტესტებს აჩვევთ, მე ამ ტესტებს არ ვაჩვევთ. ვაზროვნებ ტესტებს როგორ ვცდილობ. როგორ იცნო მე იმას თუ აზონებას აჩვევ და არა იმას როგორ გამოიყურება საფრანგეთის მესამე შეიძლება 10-იანი ვერ მიიღოს მერაბ. შეიძლება 10-იანი ვერ მიიღოს, იმიტომ რომ ვერ იცნოს, მაგრამ მისი ზოგადი განათლება აძლევს მას საშუალებას, რომ არასოდეს არ ჩაიჭრას მსგავს ტესტში. შეიძლება უნდოდეს რომ რაღაცა ზუსტად 10-იანი მიიღოს და მიიღოს რაღაცა 8.95 მიასადი, მაგრამ გამოსდა ჩაბარებულად ეთვლება, ვერ გამოიცნო ეს კაცი და რა მოხდა. ანუ აი ეს არის, ხვდებით? არც ნერვიულობს მაგაზე და ფიქრობს რომ აუ ეს სისულელია და ამას შეხა თუ 10-იანს ვერ მივიღებ, არც არაფერი რა. კი ბატონო, გასაგებია. სახში იტყვის ამაყადრო ყველაფერი. ჩავაბარე ერთი ვერ ვიცანი, მარტო ის ფრანგი რა და ფუშე ვერ ვიცანი. შობლები არაფერს არ ეტყვიან. ხო, არაფერს არ ეტყვიან. ბატონ შალვა, გარდა ამ ვთქვათ სასწავლო გეგმისა, გარდა ამ ყველაფრისა, პრობლემა ჩვენ მე წინა ნაწილში ვსაუბრობდით მასწავლებლების შესახებ. ან პედაგოგების პრობლემა რამდენად მნიშვნელოვანია? პედაგოგების პრობლემა რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ცალსახად, თუმცა სისტემის პრობლემა არის ის, რომ პედაგოგების სისტემა რა მიმართულებით წაიყვანოს გაგაწყვეტები, შენ თუ შემოქმედებითი ტიპი ხარ როგორც პედაგოგი, ვერანაირი სისტემა ჩარჩოში ვერ ჩახსოვს, მე ასე მიმაჩნია. და ყველგან შეიძლება იყოს შეიძლება ვერ ჩახსოვს, შეიძლება ჩახსოვს, მაგრამ ანუ ეს დამოკიდებულია, ანუ რა მოლოდინები გვაქვს ჩვენს პედაგოგებისგან, რამდენი 1000 პედაგოგია, დაახლოებით 65,000. შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს ტიპის ქვეყანაში 3 მილიონახევრიან ქვეყანაში გვყავდეს 65,000 ესეთი კრეატიულად შემოქმედებითად კრიტიკულად მოაზროვნე, რომელიც ჩარჩოებში ვერ ჩაისმება ჯერ ერთ. სკოლაში რა უნდა მაგ ნაირხავს? მეორე არა, მაგ ხელფასზე რა უნდა? ხო, არა, ეხლა მივდივარ მაგ ერთი 65,000 ყველაზე საუკეთესოები რომ მოვიზიდოთ სისტემაში, მაინც ვერ შევკრებთ, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი რაოდენობაა მოსახლეობის რაოდენობა. 150 პარლამენტარი ვერ აგვირჩევია გეხვეწებით რა. მეორე, ვინ არის სისტემაში? მოდით ვთქვათ, ადამიანები, რომლებიც მოდიან სისტემაში და მუშაობენ სისტემაში. უნდა ღია თქვა და ვაღიარო ჯერთი ასაკობრივი პრობლემა ცალკე არის ეს ხავს უსვავს რა ტიპის უმაღლესი განათლება აქვს თავის დროზე მიღებული უმრავლესობას და ესენი არიან მოდი თქვა საბჭოთა განათლების სისტემაში მიღებული მასწავლებლები თუმცა აქაც ვილაპარაკოთ ვინ შედიოდა მასწავლებლის პროფესიაში ან დღეს ვინ შედის მასწავლებლის პროფესიაში ეს ყოველთვის იყო და დღესაც არის ყველაზე ნაკლები ყველას არ გულისხმობ მაგრამ ძირითადი უმრავლესობა ეს არის ადამიანები, რომლებსაც სხვა მიმართულებებით პერსპექტივა არ ქონათ. ანუ იგივე უმაღლეს სასწავლებლებში, სადაც მეტი კონკურენცია იყო, იქ პერსპექტივა არ გააჩნდათ. იგივე დღეს თუ ავიღებთ მონაცემებს, ვინ მიდის უმაღლეს სასწავლებლებში, რომელიც სახელმწიფოს მიერ ფინანსდება. დაახლოებით წელიწადში ცხადდება 750 ადგილი მასწავლებელთა განათლების პროგრამებზე და განაცხადი არის ბევრად ნაკლები. ანუ რაოდენობა მსურველების არის ადგილებზე და როცა ფინეთის მასწავლებლებზე ვლაპარაკობთ, ჰელსინკის უნივერსიტეტში რომ მოხვდე 120 ადგილზე 1600 განცხადება. ანუ იქ მართლაც არჩევენ საუკეთესოებს. მეორე რა ზრდის ამ კონკურენციაზე? ხელფასი და პრესტიჟი მასწავლებლის და თავისუფლება, რომელიც ამ მასწავლებლებს გააჩნია. მე როცა მოდის უმაღლეს სასწავლებლებში, რას ვახვედრებთ? ვინ ამზადებს ჩვენ მომავალ მასწავლებლებს? ამაზე ხშირად არ საუბრობენ. რამდენად მომზადებული არის უმაღლესი სასწავლებლები მოამზადონ 21 საუკუნის მოსწავლეთა არსებობს პედაგოგიური ინსტიტუტი. ეხლა არსებობს ესე ცალკე პედაგოგი. ყველა უნივერსიტეტებს აქვს განათლების ან ფაკულტეტი, ან სკოლა, სადაც არიან, მაგრამ იგივე მათი მეცნიერების განვითარების ხარისხის კონკრეტული ინდიკატორით შეიძლება შევაფასოთ. დაახლოებით განათლების მეცნიერების მიმართულებით
84 საერთაშორისო დონის კვლევა და გამოქვეყნდა ბოლო 5 წლის განმავლობაში. სისტემაში, სადაც ამდენი მეცნიერ თანამშრომელია დასაქმებული. ეს იმის მანიშნებელია, თუ შევადარებთ ესტონეთს, იქ იყო 600 მაგალითად. ეს იმის მანიშნებელია, რომ უმაღლეს სასწავლებელში ამ მიმართულებით კვლევა და პრაქტიკოს მასწავლებლებს კიდე ნაკლებად უშვებენ ამ სისტემაში, ჩაკეტილია სისტემა, რომ პრაქტიკა მაინც ასწავლონ. ანუ უმაღლეს სასწავლებლებშიც ვერაფერს ვასწავლეთ იმათაც კი, ვინც უნდა ასწავლოს. და მე უშვებთ ამ მასწავლებლებს და ის შედის სკოლაში და რა ხდება სკოლაში? სკოლაში ხდება დირექტორი, რომელმაც ყოველდღიურად უნდა უზრუნველყოს მისი პროფესიული განვითარება და გამოზარდოს სკოლაში. სკოლაში ხდება დირექტორი, რომელიც თვითონ არ არის სასწავლო პროცესის ხელმძღვანელი. ლიდერი არ არის სასწავლო პროცესის, იმიტომ რომ დანიშნულია რაღაც სხვა ნიშნით. და სასწავლო პროცესის ხელმძღვანელობასთან ნაკლები შემხებლობა აქვს ერთის მხრივ და მეორეს მხრივ პასუხისმგებლობაც არ აქვს, იმიტომ რომ მას პასუხს თხოვენ მაგალითად არასწორად ჩატარებულ შესყიდვაზე. ან ვიღაც чиновникის კეთილგანწყობის არასწორად შესრულებულ ქაღალდზე. და არა იმაზე, რომ მისი მოსწავლეები ვერ იღებენ ხარისხიან განათლებას. ამიტომ თუნდაც კარგი დირექტორი ხშირად საკუთარი დროის დიდ ნაწილს ამას საერთაშორისო კვლევებიც აჩვენებს. იგივე ბალტიისპირეთში განსხვავება რა არის? იქ დირექტორები სასწავლო პროცესს უთმობენ დიდ ადგილს. ჩვენთან საქართველოში მასწავლებლებიც ამბობენ თვითონ დირექტორებს, რომ ისინი ქაღალდების შევსებას უთმობენ, იქ არ დაუშვან შეცდომა, თორე სასწავლო პროცესში რა ხდება? რა უყოთ ქაღალდზე. სამსახური რო არ დაკარგონ რა ანუ იმის მამინა რომ ეს მასწავლებლები სასკოლო დონეზეც ვეღარ ვითარდებიან, იმიტომ რომ იქ სასკოლო დონეზე პროფესიული განვითარება და არის კიდე მეორე ალბათ ესეც უნდა შევხედოთ ახლა მასწავლებლებზე როცა ვლაპარაკობთ. რა თქმა უნდა ყველა სკოლია ჩვენ აქ ვიმსხვედავთ ყველა კომუნისტების დროინდელი მოსწავლეები ვართ ხო რა თქმა უნდა ყველა სკოლია გამონაკლისი მასწავლებელი მაგრამ ეს არ იყო ჩვეულებრივი ამბავი ძალიან კარგ ადამიანებსაც უსწავლებიათ მაშინ უბრალოდ არ იყო ალტერნატივა და ისინი სხვაგან არ მიდიოდნენ ეხლა წარმოუდგენელი არის რომ შენ კრეატიულ გულანთებულ ადამიანს რა ასაკისაც არ უნდა იყო გეყოს ნერვები იმუშაო იმ სისტემაში რომელიც შენ არათუ წინ მიყავ ხარ, არამედ ყოველ დღე შენ ფას აგდებს. იმიტომ რომ 5 წელი თუ იმუშავი ან 10 წელი საჯარო სკოლაში, ესე იგი არ ახარ მაგარი. ესე ჩანს. ერთი მაყურებელია, მოდი მოусმინოთ მას. გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით, ბატონებო. გამარჯობა. მაგრამ იცოდეთ, ბავშვს კირა მოზარდშეც ვისაც არის საჭირო შიში შეიქს სიყვარულსა. აჰა. ამიგე. არა ვარ ისე დონეზე მithumetes ქართველები, რომ შენი ჭირიმე შეგენაცვალე და მამა და დედა დაიჭირო იმის გულისთვის რომ ბავშვს ყური აუწიო. აჰა. მეორე 150 საპარლამენტის წევრი რისთვის გვინდა ხალხო რისთვის გამოფხიზლდეთ თვარა ჩვენ შვილებს თუ გვინდა იმის გულისთვის რომ ყველა ჩვენი ოჯახი გვაქვს ყველა ოჯახი არის თავისი ტრადიციით კი ბატონო კარგით გასაგებია თქვენი მოსაზრება მადლობა გასაგებია გასაგები არის პოზიცია უბრალოდ არა პოზიცია მე მგონი ამ ადამიანს ძალიან სწორია ანუ ის ამბობს რომ სინამდვილეში ანუ მას კონკრეტულად მიაჩნია რაღაც ხო ამ ადამიანს უნდა ქონდეს სრული უფლება და შესაძლებლობა რომ საკუთარ ვიზეც თვითონ არის პასუხისმგებელი იმნაირი განათლების შესაძლებლობა ჰქონდეს. გინდა ყური მშობელს შეუძლია ბავშვს ყური აუწიოს. ეს არის მისი სრული უფლება. შეიძლება ადამიანის მოკლის უფლება მშობელს არ აქვს და რაღაც, მაგრამ როგორ გაანათლოს, როგორ აღზარდოს თავისი შვილი, არის მშობლის საქმე. ბავშვის ცემას ხო კაცო მე ხო იმას კი არ ვამტკიცებ რომ მე მაქვს ის წარმოდგენები რომლებიც უნდა გავავრცელო ყველაზე მე რასაც ვლაპარაკობ მხოლოდ საკუთარას ვლაპარაკობ მხოლოდ იმ ადამიანებზე ვლაპარაკობ მაგალითად საკუთარ შვილებზე ვიზეც ლეგიტიმურად შემიძლია რომ მე მივიღო გადაწყვეტილება დღეს აკრძალულია მაგალითად ცემა რა შოშა მაღაზია არ მინდა ყველაფერს უფლება უნდა ქონდეს არა მშობელს ანუ ეხლა ეს უფლებები აქვს სახელმწიფოს ჩვენს მიერ მიცემული აქვს სახელმწიფოს ანუ რეალურად ეხლა მასწავლებლებზე რასაც ვლაპარაკობდით ხო ეს იცით რომ მე რომელიც თავისუფალ უნივერსიტეტში ვასწავლიდი 2 თუ 3 საგანს აგრარულ უნივერსიტეტში ვასწავლიდი თავის დროზე მე ნიუტონში ვასწავლიდი ასევე 3 საგანს ნიუტონში ვასწავლიდი ჩამოგითვლით ეკონომიკას საზოგადოებრივ სამოქალაქო განათლებას და ქიმიას ანუ ადამიანი რომელიც ამას ვასწავლიდი დღეს მე არ მაქვს არაფრის სწავლების უფლება სკოლაში
ხო და ეს ჩემთვის არის ანუ რეგულაცია მიკრძალავს ანუ არა მაქვს ისა კვალიფიკაცია პედაგოგის და როდესაც მე ვიყვანდი სამსახურში იმ პედაგოგებსაც კი არა პედაგოგების დამხმარეებსაც ვიყვანდით მაგისტრატურა დამთავრებულებს აი იმაში ვინც ისწავლა ბაკალავრიატი 4 წელი პლუს მე ან სწავლობდა ან დამთავრებული ხონდა მაგისტრატურა და რას ვეკითხებოდით ისეთ მე რა ვეკითხებოდით რაღაც პროცენტებს წილადებს ამ ხალხმა ეს არ იცოდა ამიტომ ჩემთვის ძალიან აღმაშფოთებელია როდესაც რაღაცებზე მელაპარაკებიან ხოლმე რომ აი კომპეტენცია რაღაცა ჩვენ რაღაც ანუ სრული აბსურდია ანუ როდესაც ლაპარაკობდა და ეს ძველად იყო საბჭოთა კავშირის დროს რომ დღესაც იგივეა და კიდევ უარესია ანუ ახალგაზრდებში ბევრად უფრო ნაკლები წარმომიდგენია თუ ძალიან სპეციფიურად არ ეძებე და ეს სპეციფიური ძებნა ამავე დროს რაღაც არ დაარღვია რომ გინდა თუ არა აუცილებლად პედაგოგის ხარისხი არა აქვს ამ ხალხს იმიტომ რომ ნორმალური ხალხი არ მიდის პედაგოგად არ წარმოუდგენია თავისი მომავალი ხვდებით ანუ სინამდვილეში ჩვენ თუ გამოსავლის მხარეს წავალთ გამოსავალი იდეა რას თქვის თუ თავიდან ეგ არის ოღონდ აქედან იწყება ახალი სისტემის მშენებლობა დეცენტრალიზებული სისტემის მშენებლობა სადაც მასწავლებელსაც აქვს თავისუფლება ანუ მასწავლებელსაც აი როგორც ფინეთზე საუბრობდით ხო ფინეთი რატო მოგწონს ფინეთი იმიტომ რომ მასწავლებელი არის სრულიად თავისუფალი და ეს სრულიად თავისუფლება შეიძლება იქ ამის შემდეგ თქვა სახელმწიფო ვიცით რომ იქ სახელმწიფო განათლებაა მაგრამ სრულიად თავისუფლებას მისცემდა ხა რა იცი რეგიონის რა კაცო პასუხისმგებელია დირექტორია პასუხისმგებელი მშობელია პასუხისმგებელი და ამ მასწავლებლებს არჩევენ 1/3 ყველაზე საუკეთესო ნაწილიდან ანუ წარმოიდგინეთ რომ უკვე გაფილტრულია და ისეთი ხელფასი აქვს რომ ადამიანებს უნდათ მასწავლებლები ხელფასი მე ვარ ალექსანდრე ჯეჯელოვა ამბობდა მაგალითად რომ ხელფასი არ უნდა იყოს თავარი мотиваტორი მასწავლებლებს ნუ სიგიჟეები ბევრი მოგვისმენია ვაშლების მარტო ხელფასის გამო არ მიდიოდესო არა მარტო ხელფასის გამო ვინ მიდის პროფესიას ვინ ირჩევს მარტო ხელფასის გამო ეგ სხვა თემა მაგრამ ხელფასის გარეშე წარმოიდგინეთ რა კოტინგებს ვიღებთ ერთი მაყურებელია კიდე მოусმინოთ გამარჯობა გისმენთ ალო დიახ, გისმენთ. ისმის ჩემი ხმა. დიახ. მოგესალმებით ბატონებო. მოგესალმებით. საინტერესო თემაზე საუბრობთ, სამწუხაროდ გვიან ჩავერთე და არ ვიცი შეეხეთ თუ არა ასეთ ასპექტს განათლების პროცესის პრობლემისა. უდაოდ ცხადია, რომ მასწავლებლის კომპეტენცია და мотиваცია არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ პროცესში, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მუზარდის ანუ მოსწავლის мотиваციაც და ეს გარემოებას მინდა თქვენი ყურადღება მივაპყრო. ჩემი აზრით ბავშვით კი კარგად ხედავს იმასაც ჩვენთვის ისედაც მომგონი საკამათო არ არის რომ პირდაპირი ბმა ან მიზეშოდოგობრივი კავშირი გნებავს კორელაცია ერთის მხრივ ცოდნა განათლებას და მეორეს მხრივ სოციალური ვთქვათ კარიერულ წინსვლას ან სოციალური იმიჯების აკრეფას შორის მაინც და მაინც ჩვენ საზოგადოებაში არ აჩანს ანუ შესაძლებელია ადვილად მიაღწიო რაღაც სოციალურ საფეხურს თავდაობა იქნება ეს თუ სხვა რაღაც საჯარო რაღაც სტატუსი ისე რომ განათლება შეიძლება არ იყოს საჭირო ამისთვის ამას ეს ჩვენი გონიერი ბავშვები ჩვენივად ხედავენ და ხშირად კითხულობენ რომ რაში გამომადგება მე ხა კონკრეტულ შემთხვევაში არ ამას უნებრივია საუბარი მაგრამ ამაზე თუ არ ვილაპარაკეთ ძალიან გაგვიჭირდება ვიპოვოთ ის პრობლემა რის გამოც არის ჩვენი განათლების ხარისხი ასეთი დაბალი мотиваცია პირდაპირი მაგალითი ხედავთ ტელევიზიით ამ შემთხვევაში თქვენ გამონაკლისი ხართ კარგი ოთხივეს პირდაპირ გეუბნებით ხშირად გამოდის ადამიანი რომელსაც წინადების აწყობა უჭირს თუ აწყო როგორმე საერთოდ არც ვერ გამოიტან რას ლაპარაკობს თვითონ და ამ დროს არის კაცი ვისაც უფლება აქვს და პირიქით იგი დაძებნეს ჟურნალისტები რომ ხშირად დაგმოძღლოს ასე რომ აქ მთლიანად საზოგადოების რაღაცა განვითარებაზე უნდა ვილაპარაკოთ ამ კონცეფტში განათლების გაუმჯობესებაზე ცალკე განათლება არ მგონია დიდი ეფექტი გამოიღოს გასაგებია კარგი დიდი მადლობა საინტერესო კონტექსტი იყო ამ მომის იმიტომ რომ განათლების პრობლემა გვაქვს ვიძახით რა ათეულობით წლებია მაგრამ ამ გაუნათლებელ ასე ვთქვათ საზოგადოებაში ადამიანები მაინც ხდებიან პრეზიდენტები, პრემიერ-მინისტრები, პარლამენტარები, გესმის ანუ განათლება არის ლეგიტიმური განათლებული ადამიანი არ არის აუცილებელი რომ წავიდეს წინ აი ეს თქვა ამ ადამიანო მე ესე მივხვდი და ალბათ დემოტივაცია არის ეგ იმიტომ რომ რატო გავსკვდე კომუნისტების დროსაც ასე იყო სხვადასხვა მე როდესაც სტუდენტი ხდებოდი მაშინ ხო სწავლა საერთოდ არ იყო საბაბი იმისო შენ სტუდენტი გამختارიყავი ანუ მაშინ გარანტია ჰქონდა ფულიან კაცს
ანუ მე რო გადავსულიყავი თავზე და მაგრად მესწავლა იქ თუ გადაწყდებოდა სადღაც მეტრეველთან ოთახში თუ რომელიღაცა ოთახში რო სახელი დააკონკრეტე ხო რომელ მეტრეველზე რა შენ არიყავი თორე აქ არიჯდებოდი ახლა და ამიტომ ეს მაშინას დემოტივატორი იყო რატო უნდა ისწავლო და ეგ გამონაკლისები იყო რა თქმა უნდა რა რომ ვიღაცას მაინც ეგონა და ჩვენ დროსაც არ იყიდით იმ ლექტორის წიგნს რომელიც გეუბნებოდა ჩემ წიგნს თუ არ იყიდი ნიშანს არ დაგიწერ ანუ ის კი არა თუ არ ისწავლი რამეს გესმის და იქ იყვნენ ადამიანები რომლებიც რასვი არ დამიწერ აი თუ არ დამიწერ გაჩვენებდა სწავლობდა და დაუწერდა მაგრამ აი ჩემი პირადი მაგალითი მინდა გითხრათ ბოდიშიო წამყვანი ამდენ საუბრობ მაგრამ ჩემი მთავარი პროფესია უბრალოდ უნივერსიტეტში ეს იყო წარმოების ეკონომიკა და მართვა მძიმე მრეწველობაში ანუ მე რო ეს კარგად მესწავლა და დამთავრებია ფეროს დირექტორი უნდა ყოფილიყავი მოკლედ და ჩემ ამ მთავარ პროფესიაში ერთ-ერთმა ლექტორმა სახელმწიფო სამნიშნულობა აქვს საკურსო სამჯერ დამაწერინა თავიდან გრამატიკული შეცდომების გამო, ანუ აი სადღაც მძიმე რო გამორჩა, წითლად ანუ საერთოდ აი ვერ ხვდებოდი, ანუ რა მართლ წერაში მქონდა გამოცდა, ანუ თუ ქარხანა როგორ უნდა ვმართო, წარმოიდგინე ამას წერდი რა. და აი სამჯერ გადამაწერინა თავიდან, უბრალოდ იმ მიზეზით, რომ შინაარ საერთოდ არ შეხებია ადამიანი მე როგორ ვაზროვნებ, ან როგორ წარმომიდგენია ის და ნიძულებული გავხდი რომ დამენებები ამ კასტომ ურთიერთობაზე თავს და გადავსულიყავი მე სხვა ფაკულტეტზე, რომელშიც ნაკლებად კლიაოზნიკი ლექტორები მყავდა. კი ბატონო, მოკლედ შევაჯამოთ მინდა ჩვენ დღევანდელი საუბარი. თავარი რეფორმა რაც არის გასატარებელი ბატონშალო თქვენი აზრით რა? ვთქვათ, რეფორმა არ ქვია ხო თითოეულ აქტივობას ასაც სააკეთებენ სამინისტროში აცხადებენ რეფორმა. სისტემა არის შესაქმნელი. ანუ ჩვენ სისტემა დავანგრია, აქაც სისტემის დანგრევაზე. არა, დანგრევაზე არ არის, სისტემის შექმნაზეა უფრო ლაპარაკი, სისტემა დანგრეულია უკვე, სისტემა არ არსებობს. საუბარია იმაზე, რომ ჩვენ უნდა შევქმნათ განათლების სისტემა. იგი ძალიან მარტივია სკოლებს რომ შეხედავთ ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით. ანუ იქ მოსწავლეს ყოფნა არ სიამოვნებს, მარტო შენობის გამო, სხვა თუ არაფერი. გასაგებია რომ ჯერ ერთი 2086 სკოლა საერთოდ აბსურდია ჩვენ იმაში და სკოლები არის რომელსაც 6 შენობა აქვს. და ამ 6 შენობის ვითომ მოვლა პატრონობაში სახელმწიფო უამრავ ფულს ხარჯავს. მაგალითისათვის გეტყვით რომ ერთი და იგივე ზომის სკოლები 50 მოსწავლიანი სკოლის ერთი სკოლა იღებს 50000 ლარს წელიწადში და მეორე სკოლა იღებს 275000 წელიწადში. იმიტომ რომ იმ მეორე სკოლას რამდენიმე შენობა აქვს და ეს შენობები უნდა შეინახოს. არც ერთი მათგანი არ ვარ. იმის თქმა მინდა რომ სისტემა რომელიც დაგვჭა ჩვენ ამ სისტემას ვინარჩუნებთ და რაღაცაებს ხან ალამაზებენ ხან პირიქით აქ საუბარია იმაზე რომ როგორც სტრუქტურული თვალსაზრისით ისევე მართვის თვალსაზრისით ისევე როგორც სწავლების თვალსაზრისით სასკოლო დონეზე ვსაუბრობ მნიშვნელოვანია მთლიანად ამ ახალი სისტემის შექმნა რომელიც რა თქმა უნდა მე თავისუფლებაზე იქნება მე მართვის თავისუფლებაზე დეცენტრალიზაციაზე სხვადასხვა ფორმაა და შეიძლება განსახელმწიფოებრივი სხვადასხვა ფორმაზე იყოს ლაპარაკი განსაკუთრებით ქალაქებში ამის შესაძლებლობა გაცილებით დიდია და აქ ბევრი რამის ფიქრი შეიძლება და ნუ უმაღლეს განათლებაზეც ანალოგიური ვითარება ნიკა საუბრობდა თავის მაგ ბევრი რამე იგივე უმაღლესიც არ შეცვლა მაგალითად მე ჩემი თვალით მაქვს ნანახი ეკონომიკის ფაკულტეტის პროფესორების მოთხოვნა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში რომლებიც ითხოვდნენ რომ პლაგიატის ამნისტია გამოცხადებულიყო 2015 წლამდე შესრულებულ ნაშრომებზე. ოფიციალურად ითხოვდნენ 2015 წელს ეკონომიკური ფაკულტეტის პროფესორები ამას. იმიტომ რომ მთელი ნაშრომები იყო პლაგიატი. ანუ სამეცნიერო მუშაობა იქ არ მიმდინარეობს და ამის ახლა უნდათ გაპრავება სენატის მიერ ოფიციალური დოკუმენტი არსებობს ამის. რაიმე ცვლილება წარმოიდგინეთ 90-იან დამოუკიდე 2015 წელი იყო და ამის თქმა მინდა რომ ცოტა სხვანაირი სისტემა უნდა შეიქმნას რომელიც ორიენტირებული იქნება 21 საუკუნეზე იმ საჭიროებებზე რომელიც თანამედროვე საზოგადოებას გააჩნია წინააღმდეგ შემთხვევაში ნამდვილად მძიმე იქნება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ თუ განვითარებაზე საუბარი. აქ თქვენი აზრით აი ყველაფერს ერთად ვერ გავაკეთეთ. თქვა თავარი რეფორმას რა თქო იყოს მინისტრი ასიზამდით. თავარი არის რომ ფული არ იქნებოდა. ფული რომელიც განათლებაში გვაქვს ხო ანუ ძალიან დიდი ფული გვაქვს მილიარდ 200 მილიონი გვაქვს დაახლოებით და ხო. მოკლედ ეს ფული თუ საერთოდ უნდა დაიხარჯოს, უნდა დაიხარჯოს მშობლების მიერ. მხოლოდ მშობლებმა საუკეთესოდ იციან რა არის მათი შვილისთვის კარგი. მე არ მჯერა რომ ეს ფული სრულად დაიხარჯებოდა, მაგრამ ერთადერთი რაციო რომელიც არსებობს მოწინააღმდეგე ბანაკიდან არის ესეთი რომ რა ეშველებათ იმ მშობლებს, რომლებსაც არ აქვს საშუალება რომ საკუთარ შვილებს მიცენ განათლება. და ჩვენ აგერ ნახა ამ შემთხვევაში გირჩის იმიდან ვლაპარაკობთ, მაგრამ დათვლილი გქონდა რომ ერთ ბავშვზე
დაახლოებით გამოდიოდა სადღაც 1400 თუ რაღაცა ლარი, რომ ეს მიგვეც ანუ 100 რაღაცა ლარი შეგვეძლო მიგვეცა მშობლისთვის, რომელიც ამ ფულს გამოიყენებდა როგორც მას გაუხარდებოდა. გინდა არ ვიცი, მასწავლებელებს დაუქირავებდა, გინდა იმას რა ქვია, სკოლაში ატარებდა, გინდა სახლში ასწავლიდა, ანუ რეალურად გვჭირდება თავისუფლება მშობლების მიერ გადაწყვეტილების მიღებაში. ანუ მშობლები დღეს ვალდებული არიან, რომ ისე მოიქცნენ, როგორც მათ სახელმწიფო აიძულებს. ანუ პრობლემა იწყება აქედან. სანამ ამას არ ჩავჭრით, ყველაფერი დანარჩენი არის სისულელი. ანუ სისტემას ავაშენებთ, მე არ წარმომიდგენია, ხა შეიძლება სიტყვებს უბრალოდ სხვადასხვანაირად ვიყენებთ, მაგრამ მე არ წარმომიდგენია, რომ მაგალითად, როდესაც მართლმადიდებლურ ოჯახში ბავშვი მიდის საეკლესიო სკოლაში, სადაც ის სწავლობს მათემატიკასაც, რაღაცა საღვთო ჯულსაც და ასე შემდეგ და რაღაცა ვიღაცის შვილი მიდის მათემატიკის და ფიზიკის სასწავლებლად, იმიტომ რომ მის მშობელს წარმოუდგენია, რომ მისი შვილისთვის ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მესამე მიდის საერთოდ რაღაცა ლიბერალური განათლების მისაღებად, სადაც სწავლობს ავტორებს, ძველ ავტორებს, ამაზე ბავშვები კითხულობენ, რაღაც თამაშობენ, საერთოდ სხვა გარემოა, სხვათა შორის აი ბატონმა შალვარად სახსენა. ეს ყველაფერი იწყება მხოლოდ მას შემდეგ, რაც სისტემა მოუშვებს კლანჭებს. ანუ მან თავარი, რაც უნდა გააკეთოს, უნდა მისცეს მშობლებს არჩევანის საშუალება. და თუ ვინმეს პრობლემა აქვს ფულის გადახდის, მაშინ ჩვენ გვაქვს უზარმაზარი ფული, რომ ამ ადამიანებს, ვისაც მართლა გულწრფელად ვიცით, რომ არ შეუძლიათ საკუთარი შვილის მიხედვა, მივცეთ ფული და ამ ხალხმა გადაწყვიტოს, როგორ მიხედავს საკუთარ შვილს, ხვდებით? და ამ შემთხვევაში წარმოიქმნება, რა თქმა უნდა, ახალი საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურა მთელს ქვეყანაში, რომელიც თუ სისტემას დავარქვით, კი ბატონო, იყოს სისტემა, მაგრამ სინამდვილეში ნიშნავს თავისუფლებას აღზრდაში და განათლებაში. გასაგებია, ხო, ნუ თქვენ ძალიან რევოლუციურ არაფერი რევოლუციური არ არის, რა რევოლუცია, როდით დაიწყო? მე მაგალითად ძალიან მწყინს და ბრაზდები, მე რა თქვენთან ურთიერთობის დროს, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ მე ვიძახი რაღაცა რევოლუციურ ან რადიკალურ იდეებს. ეს განათლების სისტემა დაიწყო ბისმარკის დროს მსოფლიოში პირველად. სულ ცოტა ხნის წინ. ამის მერე მე-20 საუკუნის პროდუქტია დანარჩენი მსოფლიოსთვის. ანუ კაცობრიობა ვართ 200,000 წლის მინიმუმ და საერთოდ კიდე რამდენი წლის ვართ კაცმა არ იცის. მხოლოდ რაღაც 100 წლის განმავლობაში ესეთი სიგიჟე, რომელიც დავნერგეთ, იმიტომ რომ თავის დროზე დაიწყო ინდუსტრიული რევოლუცია, დაგვჭირდა მუშები, რომელსაც კონვეიერულად ვამზადებდით. მერე გაიჩნდა საბჭოთა კავშირი, სადაც საერთოდ ადამიანების გამოშტერება იყო მთელი ამოცანა სისტემის და ამას მივსტირით და ამის დანგრევა რადიკალური და ესე რა ქვია რევოლუციური, მე რა კარგით რა. არა, შეიძლება საჭიროც იყოს რადიკალიზმი და რევოლუცია რაღაც ასპექტში. მე ცუდი გაგებით არ მithქვამს. არა, ხო, მაგრამ ყველაფერზე მეუნებით ხოლმე ამას და წინს. კარგით, ვახტა მეგრელიშვილი და შალვა ტაბატაძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. დაგველოდეთ რეკლამის შემდეგ ჩვენ სპორტზე ვისაუბრებთ და ჩვენი სტუმარი იქნება სამის დროს წარმომადგენელი და სწორედ ამ